შემდეგი მონაწილე არავის ფანი არ არის. ჯერ არც თავად გამხდარა ვარსკვლავი. თუმცა გარეგნობით ნამდვილ სუპერ ვარსკვლავს გავს. მე ვარ ია მზისახელაშვილი, 16 წლის, თერჯელის რაიონის სოფელ ბარდობიდან. ბავშვობიდან მღერი. ჩემი საყვარელი მომღერალი არის დაიანა როსი. მას ძალიან ბევრი მამსგავსებს და ამით ბედნიერი ვარ. კონკურსამდე მოჩდია ამჩნიეს დღეს და მე მომსგავსე ზოგმა თვალებით, ზოგმა თმებით. ძალიან მაგარა. მეც შევეცდები, რომ მასწავით წარმატებული მომღერალი გავხდე და ამ ყველაფერში ეს პროექტი დამეხმარება. გამარჯობა. რა ქვიათ? ია მზესახელაშვილი. ასაკი? 16 წლის. ძალიან გევხართ დაიანა როსი. მადლობა. უთქვამს ვინმეს თქვენთვის ეს? კი, უთქვამთ. უთქვამთ? კი. დარწმუნებული ვარ, რომ იცნობთ ამ მომღერალს. კი, როგორ არა. რა მოგვიმზადა? დაიანა როსის When You Tell Me That You Love Me. აბა. აბა. I wanna call the stars down from the sky. I wanna love a day that never dies. I wanna change the world only for you. All the impossible I wanna do. And baby, every time you touch me, I become a hero. I make you safe no matter where you are, and bring you everything you ask for. Nothing is about me. I'm shining like the candle in the dark. When you tell me that you love me. ფოტოკონკურსი რო იყოს, მე სახლში წაგიყვანდი მაგარი. ძალიან ნერვიულობ, ხო? ძალიან ეს სული ქონდა მოეთავებინა ეს სიმღერა. თქვენ თუ ძალიან გიყვართ და გააგრძელებთ ამ სიყვარულს მუსიკისადმი, აუცილებლად შედგება თქვენგან ძალიან კარგი მუსიკოსი. უბრალოდ დღეს არ ხართ ამისთვის ვიათ, იმიტომ რომ ყველაფერზე გაგიჟებულად ნერვიულობთ. და მე მხოლოდ ამის გამო გეტყოდით უარს და დიდი სიამოვნებით დაგელოდებოდით შემდეგ წელს. მე მგონი სოფელი ბარდუბანი უნდა ამაყობდეს შენით. პატარა დაიანა როსი ყავთ 16 წლის და მე მგონი შენ აუცილებლად უნდა ცადო შენი თავი ამ სფეროში, ჩემი არას მიუხედავად და ჩემს მიუხედავადაც. ბედნიერებას გისურვებთ. მადლობ იამზე.